გამარჯობა განგსტერებო. ისე ვითამაშებთ Standoff 2-ში და მადლობა ხმა ჩავუწიო. ოპა. ყველა ძალიან დიდი მადლობა ჩვენი მხარდამჭერისთვის. და ხო რა. წელი სიტყვა. რა ამბავია? რა ნახვები ძალიან ბევრი აქვს, მაგრამ ლაიქები ცოტაა და არავინ არ იწერს არხს. ხო რა. ყველა ვინც ნახავთ, გემოგარებით, გამოიწერეთ ჩვენი არხი რა. უდიდესი 30 ნახვა და ორი ლაიქი და ექვსი გამომწერი, ძალიან ცოტაა. ხო რა ძმები. ისე ჩვენი ის მოსახოდია ეგ, გამომწერები ჩვენი ძმაკაცებიდან ისიც თითქმის და. ოთხი კაციდან გამოვიწერეთ, ხოლო დანარჩენი ორი სხვა გამომწერია და იმ ორ გამომწერს ძალიან დიდი მადლობა და ვინც დაალაიქა კიდე. ეს არის ჩემი ძმაკაცის აკაუნთი, აგერ გვერდით რომ იზის და მაგიტო სკინები არ მაქვს, თორე ჩემი ისა ჩემი სკინები ამის მთლიანი აკაუნთია. მაგე ხელში აქ ბლატატობს. ოი ნანი და ნა ნა. ყველას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, თქვენი ლაიქები, თქვენი ნახვები, თქვენი მონტაჟება ის და მთელი ამბავი უნდა ელოდო მერე საათნახევარი, როდის შეიქმნება ეს ახალად ვიდეო. ტელეფონიც გვიჭედავს და 60 FPS-ია თუ გაქვს? ვიდეოს ოჯახ მაგიტო ესე ასოცი. რა მოხდა ძმა? ისე ყველაფერი არა მოყვაცებული ძმა. ერთხელ ისე ვითამაშე, არ გეგმავ რომ დამთავრდა და მანამდე ხო რამდენ ხანზეა? მომე. ორი წუთი. ორი წუთი კარგია ძმა. ესე მივიღებ ამას, კაი? მივიღებ. ამინდე. მამა კრიმინალ. მალე დაგელოდებათ მაინკრაფტის ეპიზოდებიც. ახლა ჯერჯერობით კომპიუტერებს ვხოდავთ. რა თქმა უნდა და ერთი წუთი დავაპაუზებთ. დაგემრობთ მეგობრებო, მხოლოდ ის თამაშის დაწყებას ველოდებოდით. ხო რა. უბრალოდ თამაშის დაწყებას ველოდებოდით, თორე უბრალოდ დრო გაიფლანგება და მერე ვიდეო ძალიან დიდხნიანი გამოვა და ამ ოჭრას მერე ამ ოჭრა, მერე ესა, მერე ისა, მერე კომპიუტერის ჩართვა, გამართვა, დატენვა. ოუფ. ხო, აი ზუსტად ნახევარი საათი უნდა მარტო მონტაჟი და მერე თვითონ თამაშის დაბეჭდვას ძალიან დიდი ხანი. ხო რო დაამონტაჟებ ხოლმე და ლოდინი რო ეს დაექსპორტდება. ამას უნდა და ჩვენი დაწინაურება. ეხლა ჩვენ თავს არ მოიქნებთ, უბრალოდ ლაიქები და გამომწერები გვინდა. გვაინტერესებს რამხელა აუდიტორია გვიყოლება. ხო, და რას უკვე გავაზრე ჩემი კაი აუდიტორია? მოტივაციაა ჩვენთვის თქვენ რო ლაიქი, მოტივაცია. ხო, კაი, დაასხეს. მაინკრაფტის ეპიზოდები შეიქმნება პაწაწუნო სერვერი, მხოლოდ მე და ჩემ მეგობარი ვთამაშებთ. და თუ მოგინდებათ და ბევრი ანუ თუ შემოხვალთ ჩვენი მანა თუ აგვიყვანთ 50 ფოლოვერამდე და ლაივებში რო გავალ, შემდეგ თქვენს ქოინებს გამოვიყენებთ ჩვენთვის. Army ძმა წერია TikTok-ზე 419 Black Army. ჩაწერეთ და ეგ აქ Black ნახეთ, დაეწერება, დაეწერება. აი დაეწერა. აგერ სადაც შოპი არის, იქ დაეწერება. აი. აი ჩავჭერ ჩემ აუ რაც ხარ მჭირი ძმა, იმენა მეკუა. ხა რაც ხარ მჭირი მგონი ტუალეტში მინდა. ტუალეტში ვერ წავალ ბლა. ანუ ხო, ასევე მალე უფრო სუფთა და წესიერი ვიდეოები დაიდება. ხმის გამო, ხო? ხმები იქნება კარგი. ახლა რაც ხელს რომ მიკროფონს ვადებ თამაშისას მართალი დაიწყება და რაღაც ცუდად თუ ისმის ხმა დაწერეთ კომენტარებში რომ გამოვასწოროთ. კომენტარებსაც მოგვიმადლებთ და თქვენ შენიშვნებსაც კომენტარებში დაწერეთ რა არის ცუდი რომ გამოვასწოროთ. ან ასევე ის TikTok-ში დაიდება ისეთი რუბრიკა, ანუ ფული გვექნება რა. ხო და თქვენ უნდა თქვათ ანუ device-ი, ესე იგი აქსესუარი. თამაშება თუ წესიერი და მაგარი გიჩქარდა. მე მივდივარ. ბოდიშით. ბოდიშით და რაღაც ხარგზებია. შეფერხება ეხება და შეფერხება, ხო შეიძლება ესე ვაჯახოთ. აი ისე ხო, Black Army-ს იგი რა ქვია, Black Army-ს აკაუნტზე დაიდება რაიმე მატჩი რო იქნება, რაიმე საინტერესო ფეხბურთის მატჩი, მაგის ლაივები, მაგის ლაივებში გავალ. დავუშვათ ყველანაირი რეალი ბარსა ან რაღაც ამდაგვარები რო იქნება გავალთ ჩვენ ლაივში. გვაფოლოვეთ. ცოტა და სპორტს ჩავთავთ. თქვენ უფასოდ იყურებთ, ჩვენ უფასი არ არის. ჩვენ 5 ლარი, ჩვენ გადავიხადეთ 5 ლარი, თქვენ გადაიხადეთ ერთ კოინს, რავი. შეიძლება ასეც რო თქვენ, მაგრამ უფასო იქნება მაინც თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩვენი ერთგული ადამიანები. ახ სნაიპერი სად არ მქონდა. ასევე ხანდახან GTA 5-ის ლაივები გვხდება. ხო, GTA 5-ის არ გამახსენე. FC 26, ან შეგიძლიათ ასევე დაწეროთ რო რა თამაშების ლაივებში გავახდეთ. ეს ამის აზრით, ამ დებილის აზრით. ჩვენ მოვხოდავთ device-ებს, ეკრანებს მეთქი, მიკროფონებს, აქსესუარებს. ანუ რა ვქნათ იცით? დაელოდეთ. არ რა დროს გამოვა. შაბათ კვირას უფრო უნდა გამოვიდეს, რადგან უფრო დიდი დრო გვაქვს. ასე რომ ვთქვათ. კვირას ძალიან იშვიათად დაიდება და კიდევ პარასკევს დაიდება ვიდეოები. ნახე, ნახე უკან, მარცხნივ, უკან მარცხნივ. ზემოთ. ცოტა პრაიმში ჩავედი. მეც ცოტა გავიხსენე. ბიჭო, ეს ხო ანუ დაწერეთ აქსესუარები. თუ ხმაც უნდა ისმენს თუ მიკროფონი მითხრეთ მალე. უ უ ო Acer-ის ნაუშნიკ ყურსასმენი მქონდა. ფუფ. ნაუშნიკ ყურსასმენი მაგარი იყო. ანუ ყურსასმენი მიკროფონი მქონდა, მაგრამ გაგვიყუჩდა. ასევე შეიძლება ესეთი რამ, რომ გქონდეს გათამაშება, ოღონდ ძალიან სხვანაირი გათამაშება. იყოს ჯოკერის სკინზე გათამაშება. ოღონდ ისა რა ქვია StatTrak. რა არ მოკვდა ჩემი რეგისტრატორები აქვს რა ქვია სტენდოფში გამოსასწორებელი რა. იმიტომ რომ ძალიან ცუდად არეგისტრირებს. არ რეგისტრირება არის დავუშვათ იარაღს რო ვესწრი და რო არ რო არ რა. მოვიგეთ. 10 წუთიანი ვიდეო იქნება ეს. მოვისმენთ ერთი სიტყვით რო ვთქვათ. თქვენ კომენტარებში უნდა დაწეროთ რაიმე აქსესუარი ან სხვა ან აქსესუარი რის მეშვეობითაც თქვენი აზრით ვიდეოებს გავაუმჯობესებდით რა. ასევე დაწერეთ აქსესუარები კომპიუტერისთვის, კლავიატურა, რამე ასეთი რა. ერთი წამით დავაპაუზებთ ისევ ვიდეოს და ბოქსის გახსნისას ჩავრთავთ. თქვენთვის გავიდა ერთი წამი, ჩვენთვის კი ორი წუთი. კაი. თქვენ გაქვთ სამი წამი, რომ გამოიცნოთ თუ რას დავაგდებთ აი ამ სკინებიდან. სამი. დროებითი სკინებია. ვსო, დაიწყო. ხსნით. რამე კარგი, რამე კარგი, რამე კარგი. 3 2 1 დაეწერება. ოპა! ოპა! 0.20 გოლდი მოვიდა. და ისე დაიტოვებ თუ გაყიდი? გავყიდი, მაინც არ თამაშობ მაგ იარაღი და ტკბილად უნდა შემალპეს. შემალპეს, ჯო, შემალპეს რა ქართულია. ოპა, ხუთად იყიდე. ეს გივასება, ნიცა განაახე. Come on, come on, lady, come on, lady. მე ის ვიყიდე გივასება? არა, არ მევასება, აი მაგით არ კაი, ვიდეო გადის ამჯერად. ნახოთ აბა რამდენი წუთია. 4:35. კარგით. ეს ვიდეო მივაახლოვდეთ დასასრულს. მადლობა ყველას ჩვენი ყურებისთვის. გამოვიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში რა არის შეცდომა და რა არ არის შეცდომა. ბაი ბაი. და ნახვამდის.